ქართული ანბანი არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ნომინანტთა სიაშია. იმ შემთხვევაში, თუ სტატუსი ოფიციალურად მიენიჭა, საქართველო პირველი ქვეყანა იქნება არამატერიალური ძეგლის სტატუსის მქონე დამწერლობის სამი თანაბრად მოქმედი საფეხურით. საბოლოო გადაწყვეტილება სავარაუდოდ მომავალ წელს უნდა გახდეს ცნობილი. ეს გახლავთ 936 წელს გადაწერილი სახარება და მეათე საუკუნის ხელნაწერისთვის დამახასიათებელია ის, რომ ის მგლოვანით იწერებოდა ასომთავრულით და ეს სახარებაც ასომთავრულით არის შესრულებული. მეათე საუკუნეში ასომთავრულით შესრულებულ სახარებასთან ერთად ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის საცავებში ქართული დამწერლობის განვითარების თითქმის ყველა ეტაპი უცვლელად არის შემონახული. არქივი სულ სამი ტიპის ანბანით, ასომთავრულით, ნუსხურით და მხედრულით შექმნილ 1000-ზე მეტ წიგნსა და 10-ზე მეტ საუკუნეს ინახავს. მეათე მეთერთმეტე საუკუნის ხელნაწერებში გვაქვს მრგლოვანიც და ნუსხურიც. ერთად არის, ერთი ხელნაწერის ფარგლებს შეიძლება ნახოთ ორივე დამწერლობა, ორივე სახის. დამწერლობის სამივე ვარიანტის თანაარსებობის უწყვეტი ტრადიცია და ქართული ანბანის სამი სახეობის ცოცხალი კულტურა კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს ინიციატივით დღეიდან ძეგლის სტატუსის მატარებელია. თუმცა ეროვნული სტატუსი მხოლოდ პირველი ნაბიჯია, რომელიც საბოლოოდ იუნესკომდე მიდის. ქართულ ანბანს და მის სამივე ტიპს სააგენტო იუნესკოს არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ნომინაციაზე წარადგენს. ჩვენ დავიწყეთ აი ესეთი მთავარი მიმართულება წელს ვემზადებით უკვე ამ ნომინაციისთვის. რო გითხრათ, რომ ეს ნომინაცია შეიძლება იყოს წელსვე საზოგადოებას შეცდომაში შევიყვანთ, ამას დაჭირდება დაახლოებით 2-3 წელი, მაგრამ მთავარია დასაწყისი იმისთვის, რომ 2-3 წელიწადში უკვე მსოფლიო მემკვიდრეობის საგანძურში დაიკავოს თავისი ღირსეული ადგილი ქართულმა დამწერლობამ. ქართული ანბანის სამი სახეობის ცოცხალი კულტურის მიერ იუნესკოს ნომინაციის მოსაპოვებლად სამზადისი უკვე დაწყებულია. ენათმეცნიერების სპეციალისტების და ხელოვანების ჩართულობით შემუშავდება სამოქმედო სტრატეგია, რომელიც რამდენიმე მნიშვნელოვან პუნქტს, მათ შორის ფილმს ქართულ დამწერლობაზე აერთიანებს. გროვდება როგორც ხელმოწერები, ასევე ფოტომასალა, მიმდინარეობს მუშაობა ვიდეოფილმის მომზადებაზე, ფილმის მომზადებაზე, რომელიც უნდა ახლდეს ნომინაციას და მთლიანად ეს კომპლექსური სამუშაო, იმედი გვაქვს, რომ განაპირობებს ამ ნომინაციის სამომავლოდ წარმატებას. ჩვენ ქვეყანას გააჩნია როგორც პირდაპირი, ასევე ირიდი მიზნები ამ მიმართულებით. ეს არის როგორც საკუთარი იდენტობის, კულტურული მრავალფეროვნების წარმოჩენა საერთაშორისო საზოგადოებაში, ასევე თავისი იმიჯის ფორმირება, როგორც კულტურული ნაციის, რომელიც ფლობს ანბანს და მის სამ სახეობას, რომელიც დღემდე პრაქტიკაშია. სააგენტომ მსოფლიო საზოგადოებას ქართული დამწერლობის სამ ტიპს როგორც უნიკალური თვისებების მატარებელ სამ ცოცხალ კულტურას წარუდგენს. იუნესკოს მიერ ნომინაციის მინიჭების შემთხვევაში საქართველო იქნება პირველი ქვეყანა არამატერიალური ძეგლის სტატუსის მქონე სამი თანაბრად მოქმედი ანბანით. გავაცნობიერეთ ის, თუ რამხელა სიმდიდრე არის, როდესაც ჩვენ გვაქვს სამნაირი დამწერლობა, ასომთავრული, ნუსხური და მხედრული. შეიძლება ითქვას, რომ იგი არის მსოფლიოს ერთ-ერთი ულამაზესი დამწერლობა და ამიტომ მე ვფიქრობ, რომ უცხოელებისთვისაც საინტერესო იქნება ქართულ ანბანის თუ პოპულარიზაცია მოხდება და მათაც მეტი ინფორმაცია მიეწოდებათ. არამატერიალურ კულტურულ ძეგლთა ნუსხაში ქართული ანბანის შეტანით მოხდება მეტი პოპულარიზება ამ კულტურისა და ზოგადად ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. წინამოსამზადებელი პერიოდი უკვე დაწყებულია. ქართული ანბანისთვის ნომინაციის მინიჭების საკითხი კი სავარაუდოდ 2016 წელს გადაწყდება.